მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს ჩვენ ადიგენში სათიბებთან დაკავშირებულ დავაზე ვისაუბრებთ. დავას, რომელიც 13 ოჯახსა და საპატრიარქოს შორის მიმდინარეობს, სასამართლო განიხილავს, საქმე ეხება იმ 7 ჰექტარ მიწის ფართობს, რომელიც ადიგენში დერცელსა და კიკიბოს მიმდებარეობს. ამ ტერიტორიას 4 სოფლის წარმომადგენლები 10 წლების განმავლობაში თიბავდნენ, თუმცა გასულ წელს იგი საპატრიარქოს გადაეცა. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებიან ადიგენის მცხოვრებლები, ნები სერიოჟა ბერიძე და ნუგზარ ბერიძე. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. ბატონო, დავიწყოთ თავიდან, როდის დაიწყო ეს დავა, გნებავთ თქვენი პროტესტი რამ გამოიწვია და როგორ მოხდა ნების განთავება, ბატონო, სერიოჟა თქვენ დაიწყეთ და შემდეგ გავაგრძელებთ ბატონო ნუგზარით. პირველ რიგში მოგესალმებით, გმადლობთ წინასწარ რომ სარგებლობთ თქვენი ეთერით. მე ვესალმები საქართველოს მთლიანად უსურებს ჯანმრთელობას და აღშენებლობას წესვლას. გიპასუხებთ შემდეგზე. ეს ალბათ ცოტა მინდა თავი აღვნიშნო, რომ ეს მზადდებოდა გასაიდუმლებულ ვითარებაში და რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ჩვენ გავიგეთ ეს 1 წლის წინ, გავიგეთ ბოძების დაჭობის დღეს. ეგრეთ ასე გასაიდუმლებულ ვითარებაში. გასაიდუმლებულ ვითარებაში ალბათ საცხა ეს იქეთ თბილ ეკონომიკის სამინისტროში თუ სადღაც ეს გადაწყდა ეს საქმე, რომ მაგრამ ჩვენ ვიცოდით ეს, რო არის ეს საგარმიდამო ჩვენი, იქ არიან კიდე მიწის მესაკუთრეები ჩვენს გარდა, როგორც 13 ოჯახი, ერთ-ერთი მე-12 მე. აქედან გამომდინარე ეს ძალიან უსიამოვნებობა წარმოშვა ამან რაღაცნაირი სხვანაირი შეხედულებები წარმოშვა რეალობიდან. და პირდაპირ ის იყო ამაზე აქცენტი, რომ საკამიდამოში ბოძებს რომ დამირჯობ, ეს უკვე გასახლების ტოლფასია. მოდი ცოტა უფრო ისეთი რომ გავხადოთ მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, აღვნიშნოთ რომ ბოძები იქ დაარსეს საპატრიარქოს წარმომადგენლებმა, კერძოდ ზარზმის მონასტრის წინამძღვარზე გვაქვს საუბარი მამანიკოლოზ კეცაძე, სანამ საუბარს გავაგრძელებით გამორჩა ბატონო სერიოჟა, უნდა ვახსენოთ რომ ჩვენ ჩვენს გადაცემაში მოვიწვიეთ ასევე საპატრიარქოს წარმომადგენლები, დაუკავშირდით საპატრიარქოს, ასევე დაუკავშირდით მამა ნიკოლოზ კეცაძეს, რომელიც არის ზარზმის მონასტრის წინამძღვარი, უბრალოდ მან აღნიშნა რომ არ იმყოფება მესხეთში და ვერ მოაჩვენეს გადაცემაში, ვერც ვერავინ მოიძებნა იმისთვის რომ მოვიდეს დღეს ჩვენთან ერთად, ამიტომ არის რომ მხოლოდ თქვენ ხართ წარმოდგენილი გადაცემაში. დიახ, ანუ ცოტა სინათლისთვის რომ ჩვენ მე აქ არა ვარ, მოშენ იმისთვის რომ რაღაცები გადავფაცრო და ვერმეს ხლა რასაც ქვია თვალებში ნაცრი, მე იმისთვის ვარ მოსული რომ გაიგოს მთლიანად ერმა, გაიგოს საქართველოს, გაიგოს ქმედით უნარია ხელისუფლებამ თუ რაშია საქმე და ვის რა გულის ტკივა. ეს არის უკიდურესი სოფლები, რომელიც თქვენ მაქ ახლა აღნიშნეთ. ადიგენის ბოლო წერტილები კი. მე წინასაუბრებში ვქონდა აქ არანაირი ახლა მისვლები, მოსვლები, რასაც ქვია ამ სამარშრუტო ხაზები, რომ გლეხი კაცი რაღაცა წაიღოს ბაზარში, გაყიდოს ორი კაპიკის საღამოს, მიიტანოს იქ პური თუ რაღაცა. ასეთები არ არის, ძალიან გაძნელებო. ანუ მე ამით ისმინდა თქო რომ არის ძენების გამონათქმა, იმას იქეთ მამალი აღარყივისო. და მართლაც ასეა, საბავი. ნიშნავს შორის სოფლებია. აქ ახლა წამყვანი მინდა აღნიშნო, დეტალებში აღნიშნო, რომ გაიგოს ყველა გულშემატკივარმა, რომ რაშია საქმე. აქ ავადმყოფი აჯანმრთელია, ოჯახში რაღაცა ძე ეკონომიკურად ძლიერია თუ რაღაცა, გინდა არ გინდა, აქ არის ერთადერთი წამყვანი და იგი მესაქონლეობა. და ამას ხო აქვს მნიშვნელობა, ოჯახმა როგორ იცხოვროს. ახლა მე არ მაქვს ლაპარაკი, ახლა იქ რაღაც არის კომპანიები, არის რაღაც ესეთი გეოპოლიტიკური ადგილები, სადაც სხვადასხვა დარგები შეიძლება, კულტურული მცენარეები, ბატონო. აქ ერთადერთი არის, მე შემიძლია ყველა დავარწმუნდო და მათ შორის ვინც მოგზანდა ყველა დარწმუნებულია და არის ამის ვიდეო კოლაჟები, რომ არის ერთადერთი წამყვანი დარგი მესაქონლეობა. თქვენ ფიქრობთ, ეს არის წყარო, არის მესაქონლეობა ძირითადად? ეს მე ვადასტურებ და ეს ასეც არის, ხარვე? რაში ახლა მე ვინ დამიჯერებს ამ სიტუაციას? ნამდვილად დიდი აღელვება, დიდი შეშფოთება ის, როგორც ჩვენ ევროპელებმა დაგვაზებირებინ ესე და შეშფოთება ეს და გამოიწვია შეშფოთება, რომ პირდაპირ ეს უკვე მიგანიშნებს გასახლებას, რომ იქ რო შენ მე აქვე მინდა კიდე აღნიშნო, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიმგრა, მერე მას თავისებურად ახლებურად მოყვა რაღაცები და მოყვა საკადასტრო სამუშაოები აზონვითი.
ეხლა გლეხი გლეხია და მე ერთი მინდა ვთქვა კიდე რომ ოჯახი მოიფიქრებდა ამერთმა მე ვლოცავ ყველა ოჯახებს მე სამი ბედნიერება ოჯახებს დამშვიდობა დღეგრძელობა და ყველაფერი დროული ყოფილიყოს აი ჩვენ მიშენებთ სახლს გვაქვს ძველი სახლი არ ვარგა აქ არანაირი რაღაცა ის არ იყო სახლის ისა მოსო აზომვითი რომ აი დავაკანონოთ პროექტი იურიდიულ პროცედურაზე არ არის ფიქრობდა უბრალოდ შეიძლება აი მამიგეთ ამ კუთხით გამიგეთ რომ აი გლეხი სახელმწიფო სახელმწიფო გლეხი გლეხი რა ვქოთ ახლა დავხრიტოთ ეს ხალხი რომ ეს აქტი ბალიშქვეშ ჩამოვიდა და მე ის გლეხი მაინც იმედს ხარ აი იურიდიულ პროცედურებზე კიდე ვილაპარაკებ ბატონო სერიოზულად ზას მინდა დიახ ბატონო ზას მინდა ვკითხო რამდენი წელია რაც ამ სათიბებით სარგებლობდით და გაფთუ არა სოფელში კიდე სხვა ტერიტორია რასაც სათიბად გამოიყენებთ ანუ რამდენად საკმარისია თუ ამ მაგალითად ამ 7-8 ჰექტარს 7 ჰექტარზეა და მაგრამ სინამდვილეში 8 ჰექტარია პრობლემა ხო? თუ დათმობთ მაგალითად არის თუ არა სოფელში საჭირო რაოდენობის სათიბები? მოგესალმებით და საქართველოს მოგესალმებით მაგაზე ხარ ნამდვილად როგორც შენ წაგთქვი ბოლო წერტილა აი ნამდვილად ისეთ თქვენობაში ბოლო წერტილს ხო ჩვენ? ანუ როგორც ასეთი ჩვენ ახლა საკმარისად ისედაც არ არის ჩვენთან საკმარისად გინდა სათიბად რომ ჩვენ ფიზიკურ ვაწარმოოთ ახლა სოფლის მეურნეობას მესაქონლეობას ისედაც არ არის შეთა საკმარისი ისი რომ ეს საქონლის მარაგი რომ მოვიტანოთ და ამბობთ რომ გჭირდებოდათ ეს ტერიტორია რა თქმა უნდა გჭირდებოდათ ისედაც არ არის და ახლა 7 ჰექტარი ახლა გლეხისთვის ნამდვილად დიდი რამდენი წელია ბატონო გზარ რაც თიბავდით აი ამ ტერიტორიას ნუ 95 ზისავარ და რაც დავიბადეთ გავიზარდეთ ნუ მაგას დანაწილებული ჰქონდათ ასე სოფელში იცოდით რომ ეს არის მაგალითად ნუგზარ ბერიძის ნაკვეთი ეს არის ბატონო სერიოზის ნაკვეთი თუ როგორ ხდებოდა კი როგორ ეს დანაწილება კი რა თქმა უნდა ყველა დანაწილებულია ყველა მის ნაკვეთები ყოველას ყველა თავისი ისის და თიბავდი წლების განმავლობაში და უცებ მოხდა ისე რომ არამაერი შეხლა შემოხლა მე მინდა არ მინდა იმას საკირე ვიცი მე მეზობელი ცხოვრობდა და ჩავდიოდი საკირეში ბორჯომში დიახ და ჯვარწეროდეს ყველას მე იქ წავიგეთ ხელა ფაქტიკით და არის სასაფლაოზე წერა ლაფატკით და არის ერკეთ და არის ნუ აღარ მინდა ეს ნუ ან დაპირისპირება საუბარი ასეთები არ ყოფილა აი რა შეკითხვაც მიეც ამას იქ საზღვარი ვიცი ერთი წელა ჩემია მაგის ახნავი სავარგულები ვაქით ესებდა კარტოფილი ლობიო პური საუცხო პური მოდიოდა მინდა კიდე აღნიშნო ერთი საინტერესო რომ მესხეთ-ჯავახეთის ისტორია ჩვენ ყველა ვიცით და ახლა ისე არ ჩამithვალოთ რომ მე ჩემს ირგვლივ მეტი მინდა ვიცოდე და ბევრი მინდა ვიცოდე ისტორიაც და წინაპრების და ერთს გეტყვი ადიგენის რაიონში როდესაც სტალინმა თურქი მესხები გაასახლა აქ იყო ფუნქციონირებდა სამი სოფელი დიახ არალი უდე და კიკიბო კიკიბოში იყვნენ მე ამას ვადასტურებ და ამის ხალხი დღეს ცოცხალია კიდე ეს ვინც მომსწრეა ამისა და არქივებში აქ იყო არალი უდე და კიკიბო აქ ახლა თქვენ ბატონო გზარს შეკითხვა მიეცით და მე ერთს დავალ ძალიან კარგად თქვა ნუგზარი მაგრამ ერთს დავამატებ მე ძალიან კარგად შემიძლია გავიხსენო ჩემი წინაპრებისგან და საერთოდ ასეც იყო მაგას აი ამ ნიცას რომელზეც შეკითხვა მოგვეცით საუკუნე ნახევრის საგებლობის ისტორია გააჩნია. ანუ მამა პაპისეული მიწაა თქვენ. ჩვენ შემოგვეგებრა და კათეურზე ნაბარ არაფერი და არაფერი აქ ყოფ გასულა შეცდომა. ამას აქვს საუკუნე ნახევრის საგებლობის ისტორია. ამას აქ ბოძები მოწმობს, იქ სახნავი სავარგულები მოწმობს, ის ღარიბობა მოწმობს, იმ ტყაპუჭებით სიარული მოწმობს, იქ დაღვრილი ოფლი აი აქ მიწის უბრალო ორმოებია, იმიტომ რომ ახლა კარტოფილი ხო იცი, მცივანაა და მას როგორ შემოგდავს აქ ორმოებში და მე ელოდებოდა გლეხი ბაბუა ჩემი რომ და ფასი დაიჭიროს, გაყიდოს რაღაცა ორი გაფიკიზებით შემოიტანო. ანუ საუკუნე ნახევრის საგებლობის ისტორია, იქ ნამყენები გვაქვს, ბოძები გვაქვს, ყანები ჩვენი შემოვა, მაგრამ ჩვენ მე მინდა აღნიშნო რომ 92-იანი წლების მერე ის მოროდიორობა რყევაში და დაპირისპირებები ხომ ახლა ხელისუფლება ეს აცგასვენებული ზვიადი ეგენი ეს ძალიან მოქმედა ჩვენზე და სიმართლე გითხრა
ტრანსპორტის იმაზე აღარ იყო ლაპარაკი და ეს ვეღარ დავამუშავეთ, აი როგორც შიდა ქართლში გაჩნდა პრობლემები. ანუ მიატოვეთ ეს მიწები. კი, არ მიატოვეთ. ვეღარ დაუხანით. აი მაგალითად მე პირადად ჩვენ პირადად ერთი დიდებული კაცი ყავს ჩვენ სოფელში, ბატონი ლევანი მიქელაძე, მაგას ყავდა მეგობარი კაცი. ეხლა თუ არ გიცნობს, ის არ მოგხედავს. ამ კაცს ყავდა კომბაინი. და რო გვიჭირდა და ეს შიდა ომები რო წავიდა საქართველოში, აი სოხუმი დავკარგეთ, ოსეთი დავკარგეთ. გლეხი ყველა რაღაცას თავისებურად რო აი ზამთარი აქცინ 6 თვე საუცხოპური მოყავდა კომბაინი მეგობარი კაცი ყავდა და ნაცნობობით მეგობრობით ამოხყავდა. თუ გახსოვ შენ პუნებს რო თესავდი. კი. საუცხოპური მოვიყვანეთ. მაკრომ ხალხს ნაწვალები აქვს. იქ ეგ არანაირი პატიმარი არ მოიხდის მაგას. მესმის. ამ მიწას წლების განმავლობაში იყენებდი. რომელაც ამ წლებზე არა. თქვენს მოპასუხე მხარეს მეორე მხარეს აქვს ასეთი პრეტენზია და ამბობს რომ აი ეს მიწა წლების განმავლობაში, ანუ ადრე 10 წლების გან წინ ეკუთვნოდა ისევ საპატრიარქოს, ეს მიწა დაიბრუნა საპატრიარქო, იმიტომ რომ ეს არის ქვაჯვარის ტერიტორია, სადაც იყო ადრე ტაძარი და აქ ნამდვილად იყო ეს ხნავდნე კიდეს, თესავდნე კიდეს და ანუ ეს არის მისი პოზიცია, ეს არის თქვენი პოზიცია, ერთი არის თქვენი პოზიცია რომ ნამდვილად 10 წლების განმავლობაში იხნებოდა აცრულების განმავლობაში იყვნებოდა ეს მიწა და თქვენი ყავით მისი მეპატრონეები, ისინი ამბობენ რომ ისინი იყვნენ მისი მეპატრონეები. თუ იცით ამის შესახებ, ნამდვილად იყო თუ არა აქ ეკლესია, იყვნენ თუ არა ბერმონაზვნები ცხოვრობდნენ თუ არა. ახდება ახლა მაგი თვითონ არქივებით იქ აჩანაწერები არსებობს, მე მაგას ნამდვილად მაგის ძირაბუდიანად ვერ ჩაურგმავდები მაგას ახლა. რაც შეეხება ახლა რომ იქ ქვაჯვარი იყო და იქ მათ მიწა ჰქონდათ და რაღაცა. მაშინ თუ არის ახლა კონსტიტუციაში შედ მემორანდუმი თუ ამ მემორანდუმი რასაც ქვია რომ ესენი მემორანდუმით მოქმედებენ. მე მაქვს სახელმწიფოსთან სადავო, სახელმწიფოსთან. ჩემი ლიდერი არის კონსტიტუცია, ჩემი საბრძოლო იერარქია არის კანონი. ხოდა მე რას მიპირებს სახელმწიფო? მე აი როგორ როგორც ეკონომიკა. თქვენ ამოდროს სახელმწიფო აიღო ეს მიწა და უბრალოდ გადასცეს საპატრიარქოს. რატო მომცეს ეს მე რაზე ვამუშავებდი თამას? მაქრო ხალხია ნაწვალები მაგას არანაირ პატიმარი არ იმუშავებს მაგ თავის დროზე. კი, მიწაზე მიც მუშაობს, ხოდა ესე თავის დროზე და ეხლა ის რომ დაუშვათ ზარზმის მოძღვარი, ის რომ იქ კიდე სხვა და ეს ისეთი უწმინდესი ადგილია რომ ჩვენ თავიდან პატიოსნები ვართ ამ საქმეში, იმიტომ რომ მაგ არავინ არ უთქვავს, არავის არ უთქვავს. მიუხედავად იმისა, ბევრი შეხვეწებისა, რომ აი შეხვდეთ, დავილაპარაკოთ, რატომ გლეხი დარჩა ხახამშრალი, როგორი იარსებოს ამ ტყეში მიწის გარეშე, ეს სხვა თემებია, ნუ არ მოხერხდა, არ შეხვდა. კი ბატონო, ბატონო მიგზავნე, თქვენ არ გაქვთ არც 13 ოჯახს, არც ერთს არ გაქვთ რეგისტრაცია მიწის, თუმცა ამბობთ რომ გაქვთ მიღება ჩაბარების აქტები. და აი პერიოდში 90-იანების პერიოდებში რაღაცა არ იყო ხალხი მიჩვეული იმას რომ იურიდიულად გაეფორმებინა ეს მიწები და ახლა დაიწყეთ ამაზე ფიქრი და ახლა დაიწყეთ ამაზე ზრუნვა არა მხოლოდ თქვენ სოფლებში არამედ სხვა სოფლებშიც რომ მიწა უნდა დავირეგისტრიროთ თქვენ თუ გქონდათ მიღება ჩაბარების აქტი და ანუ ამ დოკუმენტმა იმუშავა თუ არა ეხლა სასამართლოს დროს წარდგენის დროს იგივე მათ თუ უთხარით მეორე საპატრიარქოს მხარეს რომ გააქვთ ამას ამუშავებდით იყენებდით წლების განმავლობაში და არ შეიძლება ესე ერთ ღამეში ვთქვათ აღარ იყოს თქვენ. ანუ მიღება ჩაბარების აქტები კი არის, მაგრამ ეს ახლა ეგ ძალა არ აქვს. ძალა არ აქვს ბაგას და მაგით თქვენ პირადად რამდენ ჰექტარს თიბავდით იქ? ერთ ჰექტარი ეთრეკეთ აპრიდი ხო, ანუ 800 მესერი რა. რომ ესეც თიბავდით. აი სასულიერო პირის ნიკოლოზ გეწაძე ზარზმის მონასტრის წინამძღვარი ამბობს რომ ყველა თქვენგანს ჰქონდა აქვს ჰექტარი და 2500 მეტრი ოფიციალურად დარეგისტრირებული და ეს საკმარისია თქვენთვის იმისთვის რომ მთელი ზამთრის განმავლობაში შეინახოთ ეს საქონელი. როგორ ფიქრობთ? 1 ჰექტარი და 2 ჰექტარი თუ ჩვენთან ახლა 1 და 2 სულით ვერ საქონელი ამდენი ჭყავთ, ანუ სოფელში ბევრი საყავს, ბევრი საქონელი. რა თქმა უნდა, ეგ არის ჩვენი შემოსავალი, ჩვენი წყარო ეგ არის. ნუ ახლა 10 და 15 სული ყველა ოჯახს ყავს და მაგას უნდა ახლა და მაგით ახლა 10 და 15 ოჯახი 1 ჰექტარით, 2 ჰექტარით მაგის საკვებს ვერ მოიმკი და ვერ გაზამთრო ახლა 6 თვე ზამთარი მაგას
არ იყო არანაირად და ისე და სარა საკმარისი და 1 ჰექტარი და 2 ჰექტარი შუთი სხვა 6 წელი და 20 წელი ოფიციალური ზამთარია. Yeah. წარმოიდგინე ახლა გლეხი რას ეჭიდავება. 6 თვე და 20 დღე მაღაზია ყავს პერიოდულები რომ გამოაზამთროს. კი ბატონო. და ამას გამკლავება ჭირდება. ანუ ეს ბოლო მიდის იქ რომ როგორი ცხოვროს აქ როგორ შეინახოს ნეიდან სახელმწიფოს კან აქ მაგას მას მაგანტიანობის სტატუსი რაღაც. აი გლეხი მა რატო უნდა იგზნოს თავი კომფორტულად რომ არ იფიქროს არასოდეს სადმე წასვლაზე და აქ მე აშკარად ვლაპარაკობ იმიტომ რომ ну ახლა რა შეიძლება ზარზმის მოძვარის რომ მათ აქვთ სადა კი ამბობს რომ გააქვთ წელა შეგვიძლია ის მცა გამოიყენოს მათ აქვთ და შეიძლება და ფუფუ ესე იგი ფუფუნება გამოდის ეგ ახლა უკვე რომ რაღაც ვიღაცას თავზე საყარი აქვს და ну ახლა მე რამდენადაც ვხედავ მაინც იმეც ვიდეობ რომ ეს ჩვენი აქტები ჯერჯერობით ძალა ექნება. მე ამ იმედს ვიტოვებ. კი ბატონო. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ თქვენი ადვოკატები არიან ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის ადვოკატები. რას ამბობენ ისინი? რამდენად გაქვთ შანსი სასამართლომ თქვენი მხარე დაიკავოს თუ გაგწელეს და ჯერჯერობით მე შესაძლებლობა. მაგათ იმას სერმისეულად ვერ ჩადგები, ნუ ჯერჯერობით ნაადრევი პროგნოზებისგან ყველა თავს იკავებს. ნია. დაველოდოთ მოვლენებს, როგორ განვითარდება მოვლენები. ახლა უახლოეს დღეებში შეესდგება, რამდენადაც ვიცი, სასამართლო შეესდგება. კი ბატონო, პირველ სასამართლო იყო 4 ნოემბერს, მეორე სასამართლო გაიმართება. ნახოთ ახლა დაველოდებით ამ სასამართლოს, იმიტომ რომ სახელმწიფო კიდევ ერთხელ და ერთხელ სახელმწიფო ეს იმას აღნიშნავს, რომ რახან ეს არ ქონდა ამას რეგისტრირებული. და ის ბატონი ზარზმის მოძღვარი რო ბძანებს რომ ამათ თავზე საყარი აქვს და ყველას აქვს ამათ ეგენი გადაიხედება კიდე იქ ვის აქვს ვის არ აქვს ვის ვერ შეუსულეს მე მაგას ვლაპარაკობ იმიტომ რომ საკადასტრო სამუშაოები რო დამთავრდა კიდევ ერთხელ აღნიშნავ ვერ შეუსულეს ჰექტარი და 2500 აჰა ვერ შეუსულეს ბატონი ხარჩემი მე რო ჩემი ბიძაშვილისგან ვიყიდე მე ეს ფუფუნება კი არ მქონდა მე გჭირდებოდა თანუ ეს ტერიტორია. იმიტომ რომ მე მაგ მე აღნიშნავ და ვიმეორებ კიდე ერთხელ რომ 6 თვე და 20 დღე ისე მაგ ვერ გა ვერ ვიცხოვრებ. ვერ ვიცხოვრებ აქტიურად და სახელმწიფომ ხომ უნდა შემიწყოს ამაში ხელი რომ მე ვარ პროდუქცი ნატურალური პროდუქციის შემქმნელი ადამიანი ხო? ამას სოფლიო მიესალმება დღეს ამ ბაზარს და კი ბატონო ნატურალური პროდუქტი არის ყველგან გასავლელი და თან როგორ არის ჩვენ არ ვიცით რა დაგვეხმარეთ მოგვეხმარეთ მშირი იყდებით მე აღნიშნე რომ მარშრუტი არ დადის რომ მე დღეს არ მქონდეს დარდი დილას რო გამოვე არ მაქვს მოსაძებნი ამოვალ მოსაძებთან დავჯდები და წამოვალ მე ყოველთვის დარდები მაქვს რაღაცა ვიღაცა მეგობარი უნდა შევაწუხო ან მანქანა ან რაღაცემ პროდუქცია დავჯდითო მოვიტანო ბაზარში დავჯდითო მივიტანო 6 თვე ზამთარს ვეჭიდავო ხო და ბატონო სერიოჟა ის სასულიერო პირებისგან ეს ნამდვილად წენს მე რომ ასე ლაპარაკოს რომ იქ მე თვითონ და ფუფუნებაში ვარ და სასულიერო პირებმა ამ ტერიტორიას ღობე შემოავლეს რა თქმა უნდა შემოავლეს ბოძები და აჭეს და რამდენად სწორად განისაზღვრა საზღვრები ანუ ხო არ იყო პრობლემა საზღვრების საზღვრები მაგ ეხლა რასაც ხელი დაადეს საზღვრები მოდის მაგას ქვია გზის ქვედა ნაკვეთი აჰა მთლიანად მიდის იქ არ დარჩენილა არაფერი სამანქა კიკიბოსკე სოფერ კიკიბოსკე მიმავალ გზას პირდაპირ ასე დაადგნენ ამ მაგისტრალს და წაიყვანეს ახლა იქ არც პატარა ნაჭერი დარჩენილა და არც იქ სავარგულები რაც იყო ყველა მოყვა ანექსიაში, ოკუპაციაში თქვენ როგორც გინდა ისე. კი ბატონო, ერთ-ერთ ინტერვიუში ნიკოლოზ გეწაძე ამბობს, რომ თქვენ შეიჭერით ამ შემოღობილ ტერიტორიაზე, მოთიბეთ ეს მიწის ნაკვეთი, მას შემდეგ რაც უკვე იცოდით, რომ გადაცემული იყო ეს საპატრიარქოსთვის, ამას თუ დაადასტურებთ, ანუ იყო თუ არა ასეთი ნუ ახლა დაადასტურება რა არის ახლა, ჩემი დისკები არის დაბლოკილია, ვეტო ქვია მაგას თუ რა ქვია ახლა რამდენადაც იქიდან ჩვენ რა ხდება ჩვენი პოზიცია როგორია ახლა ჩვენი პოზიცია იმ თუ ლაპარაკობ რომ განსაზღვროს სახელმწიფო და კიდევ ერთხელ გმადლობთ რომ სარგებლობთ თქვენი ეთერით ჩვენ მაგას არ ვეშვებით ჯერ და ამას რა მოყვება არ ვიცი ჩვენ კი ზარზმის ანუ შეხედი და მოთიბეთ ადასტურებთ თუმცა იმიტომ რომ ფიქრობთ რომ ჩვენია ეს ტერიტორია ეს საკარმიდამო ჩემია ჩემია საკარმიდამო მაგ მისი აქტი მე რომელიც მის დროზე მომცა სახელმწიფო და თუ ამ ქვეყანაში დასწრობაზეა ლაპარაკი და
იმაზე რომ შენ მაღალი ეშალონები მხედველობაში გაქვს უზენაესობა ხელისუფლება დაარწმუნე რომ აი ამას რაც უნდა ახლა გლეხს ეს რაც უნდა აგერჩვენა ეს გვინდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე როგორც ეკომიგრანტი როგორც ორი სოფელი ორი სოფლის წარმო მდერცლის კიკიბოს უკიდურესი სოფლები რატო ლაპარაკობ ამას ეს მე ვთხოვ სახელმწიფოს რომ გაითვალისწინოს ამან ეს გაითვალისწინოს რომ ეს პირდაპირ მაშინ აქ უნდა გადამიკეტო ყველაფერი და უნდა ვითხრა რომ დაახვი აი კარ გუდანაბადი და საერთოდ აქედან ფიქრობთ რომ აი ასეთი ასე ვთქვათ ზეწოლები ის რომ სათიბები წაგართვეს თუ ჩამოგართვეს თუ გადასცეს ხვას შეიძლება სოფლების დაცლა გამოიწვიოს ამან თქვენ გოი ადამიანო კარგის თქვენს კარგის არის პირდაპირ კი პასუხებთ მე იმიტომ ვლაპარაკობ ამას რომ მიგრაცია არის ხანდახა რომ არ კადრონობს და მიდის და მე არსადარმე ვარ შეყვარებული ვარ მაგ კუთხეს ჩემი მე ის რასაც ვაწარმოებ შეგუებული ვარ მაგას ის ნატურალური ისა ის მესაკოლეობა რატო თქვი რომ მოგძადეთ ნახოთ არავის ეს შეკითხვა არ გინდათ დარწმუნდებით რომ მართლა ასეა ხო და აქედან მიგრაციას ექნება ადგილი აბა რას ექნება ფიქრობთ რა ექნება რას აი რას გაუჩერდეს ეს ხალხი გამხელა ადგილს რომ მართვან საკარმიდამოს მე როგორ ვიცხოვრე კი ბატონო თქვენას ფიქრობთ ბატონო მიწაში რა თქმა უნდა ჩვენ მაგით ვირჩენ თავსა და ერთ თვალი იქნება სხვა რითი გადავიცენ ვირჩენ თავსა და რითი იმას კი ბატონო ჩეთოჯას რა კითხვა მაქვს ერთი სანამ დაიწყებდ რენ შემოღობას შემოღობა ხო არ ხდება 5 წუთში ხო მინდა თქვენ მიპასუხოთ იყო თუ არა შეთანხმება, იყო თუ არა საუბარი? არანაირი საუბარი არა. ჩვენ რო გავიგენით, ახლა შეიძლება შევიგეთ, ანუ რამდენი ხანში მოხდა ეს ყველაფერი, რა პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი, შემოღობა, გადაცემა და ასე შემდეგ. ეგდო მოხდა რამოდენიმე დღეში, 2 თუ 3 დღის განმავლობაში, ჩვენ რო გავიგენით, გავედით, ნახენით, რომ ანუ კი იბოს მე ვარ გზაზე, გზის ქვედამხარის კიდეზე გავლილი იყო ეს თლიანად ხობე, ზაბური შემოვლილი იყო. ბოძებით. დღეს მოგეხსენებათ მექანიკურზეა ყველაფერი მობურდა და არჩო დამთავრდა. შემდეგ თუ და ესაუბრეთ აი ამ სასულიერო პირებს, რომლებმაც თქვათ შემოღობეს საპატრიარქოს, რომლებსაც გადასცეს ეს ტერიტორია. თუ გქონდათ მაგაზე მე გიპასუხებ. თუ შეიძლება და მერე თქვენ ჩვენ ახლა იქ როდის მოხდა და ისი იქ ვერ გავიგენით და მერე კი ქონდა საუბარი გქონდათ? საუბარი ახლა თვითონ პიროვნებას ნახლავს ის გააკეთა და ისი მასთან იმ ჟამად არ ქონია იგი და ვინ გააკეთა რა და მე გამოძიებობეს და იმაში რო გავიგედით კი ბატონო მე ვხედავთ ბევრი თხოვნისა დიო მიმართვისა როგორ მიმართავდით ანუ ეს იყოს ყველი საუბარი თუ წერილობით მე მომა ჩვენ ვთხოვდით მაგ არის ერთი როგორ უწოდება დელფსახური ნაზარე ასეთი დიო და პირდაპირ მაგასთან დავიჭირე კავშირი და თხოვდი რომ მოგძანდეს ბატონი ნიკოლოზი და შეფუთეს მიწის მესაკუთრეებს. ანუ იქ რაიმე ისეთი კი არისო იქ რომ აღიხსნას ამ სულიერმა მოძღვარმა ამ მე მინდა აღნიშნო რომ მამაოც ადამიანია და მე არ ვიცი მას რა აქვს გულში. ანუ მე ყოველ შემთხვევაში ცოტათ არ მიხსენიებ რა თქმა უნდა. მაგრამ იყო ნიკოლოზის მხრიდან ბევრი შემოთვლები და მე შემიძლია მოვიყვანო. შემოთვლები რასაც დაკავშირებს. აი, უნდა შეგხვდეთ. უნდა შეგხვდეთ. უნდა შეგხვდეთ და არ შეგხვდა და აგერ მე ვადასტურებ, რომ არ შეგხვდა და. ანუ ის გითვლიდათ, რომ შეხვედრა უნდოდა? კი, უნდოდა. უნდოდა, მაგრამ არ მოდიოდა თქვენამდე? არ მოვიდა არ შეგხვდა. ნიკოლოზ გეცაძე ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, რომ თქვენ შეგეძლოთ აგეღოთ ნებართვა მეუფესგან, მეუფე თეოდოროსგან და ისე მოგეთიბათ ეს ათიბები და ამბობს, რომ ამ შემთხვევაში თქვენგან არ წამოვიდა კავშირი მათთან, თქვენ არ დაუკავშირდით მათ. Ну, ეხლა რა შეიძლება? Ну, როგორც კომუნიკაციასთან პრობლემა, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ თქვენ უნდა დაუკავშირდეთ და თქვენ ფიქრობთ, რომ ის უნდა დაუკავშირდეთ. ახლა რა ხდება ეხლა? ეს მე მინდა აღვნიშნო ეგ დეტალით, მე კარგად გავიგე თქვენი შეკითხვა, ეს თიბა თვე აგერ ახლა გავიხსენოთ ეს აგვისტო. და აგვისტომდე იყო. აგვისტომდე ხო არ მაგანთიანია ისეც გვიანი იწება ეს აგროვადები თივის დამზადების და სანამ თიბა თვე მოვიდოდეს ჩვენ ბევრჯერ მანამდე ვთხოვეთ რომ
შეხვდეს. როგორ იყო ცხოვრების ფორმა? Ну, ასე იყო, ვდეთ სახუნ ნაზარესთან, ეს იყო მე. წერილობითი იყო, დაბარება იყო, ისე. სიტყვიერი იყო, ცხოვრითი იყო, რომ და ნაზარესგანაც ღებულობდი იმას, რომ ძალიან დიდათ არის დაინტერესებული, რომ მოვიდეს და შეხვდეს. მე იყო რა თბილისში ვარ, იქ ვარ, აქ ვარ, რაღაც არ მცალია. Да, ай дренде асе ეს არ არ შეგხვდა ჩვენ ეს ამ და ნახრა. Да პრობლემა რჩება, პრობლემა და სასამართლოშია ხა დავა. А, მინდა ერთ ცოტა ისეთ სენსიტიურ თემასაც შევეხო აქვე. გასულ წლებში გვახსოვს ჭელასა და მოხის მოვლენები. გვახსოვს დაპირისპირება ორ რელიგიურ კონფესიას შორის. თქვენ ფიქრობთ, რომ ამას შესაძლებელია გამოიწვიოს კიდევ ერთი დაპირისპირება? Ну, ахла. მე ფიქრობთ მაგას ჩვენ, ფიქრობთ რომ აქ კიდე გაღვივდება. იმიტომ გაღვივდება რომ ეს ხალხი მე ახლა ამ წუთში ორი სოფლის სახელით გელაპარაკებით, ორი აზრები მე ამ ხალხის აზრები, იმიტომ რომ ბევრჯერ იქ შევზე. ეს ხალხი ართმობს ამას. დიახ. ახლა იქ ვიღაცა პალატკას გაშლის, ვიღაცაც ხელხაზზე დარეკავს, ვიღაცა ადანო ჩემო იქ სტრასბურგამდე რაღაცას მოითხოვს, რომ აი ამ ქვეყანაში სამართალი არ არის და აქ ვერ და აქ ანუ ეს საქმე არ გაჩერდება, ასე რომ საკუთარ როგორი დამოკიდებულება გაქვთ თქვენ რომ მეპასუხოთ კიკებოდა რცხილში მცხოვრებ მუსლიმ მოსახლეობას თქვა ზარზმის მონასტრის წინამძღვრებთან ან იქ მცხოვრებ ქრისტიან ადამიანებთან? პირადად მე ხეკ დავადებული და გაზრდილი ვარ, მე ეს ლაფარაკობ და ჩვენ საუბრობთ მოსახლეობის. მე ვაიგებ ისე გიპასუხებ დაგერ, მე არასებობს ისეთი ოჯახი, მე რო არ მიცნობდნენ და არასებობს ისეთი ოჯახი, რომ იქ შესული არიყო იმ ოჯახში და ან ფიქრობთ რომ ამბობთ რომ კარგი დამოკიდებულება? მაგრამ ამავე დროს ამბობთ რომ აი ამ ფაქტმა შესაძლებელია დაპირისპირება? ამ ფაქტმა შესაძლებელია გამოიწვიოს იმ თავითვე თქვით ჩვენ რომ ჩვენ ეს ამ ხელა ფუფუნება აქ არ არის და ეს ყველას გავაგებინეთ ეს გული. ახლა აგერ ოჯახში ვარ, მაქვს ტახტი და თვითონ აქ და გამომიტანე გარეთ და გარეთ ვნები ვიღო ამ ტახტზე და იქაც ვერ ვეტევი. ხომ გავიგეთ რა ვთქვი ახლა? აჰა, გასაგებია. ანუ ფიქრობთ, რომ საპატრიარქოს აქვს საკმარისი ტერიტორიებისა კიდე უნდა? Ну, მე საკმებით ღმერთსელო, მე ღვთიური სახლი ისეთი უწმინდესი ადგილის, რომელიც საპატრიარქო მისი ხელის კი ბატონო, მაგრამ ამ ხელა ტერიტორია ეს ფუფუნება იქ არ არის. დიახ. ჩვენ მე აღნიშნავ, რომ ეს არის უკიდურესი სოფლები, ხევხუები, მოედინება მდინარე და არის ტყეა, ძირითადად ტყეა და მე ერთი სამი თვეიდან გინდა შეუძლია თუ ავადმყოფია ჯანმრთელია, მთაში უნდა წევიდეს, რომ ბარი დაიცვას. და მე 6 თვე და 20 დღე შეიძლება 20 სამთავს. გასაგებია. და კიდევ ერთი მინდა აღვნიშნო, პრობლემა არის 8 ჰექტარზე, თუმცა თქვენ დერცელი კიკებას მოსახლეობა ამბობთ, რომ 1 ჰექტარს დათმობთ, რადგანაც იქ მიმდინარეობს ეკლესიის მშენებლობა. ეს რა ხდება? ამ როგორ შეიძლება კაცმა, მე მადლობელი ვარ ამ ხალხის, ვერავისგან ვერ გავიგონე ეს ამბავი, ვერავისგან ერთი ადამიანისგანაც, რომ აი მე სხვათაშორის შემიძლია რომ ვიყვანო სამხური ისა, ვის უკეთებთ აქ? მე სამხრეთთან რო იყო, შეხლა შემოხლებია ხალკალაკში. ეს ხო განსხვავდება ცოტა რაღაცებით. აქ არავის არ უხსენებია, ვის უკეთებ თუ? აქ პირიქით, უნდა მოგეხმაროთ, უნდა მოგეხმაროთ, ამაზე წახეს ეს ხალხი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მოეხმარებით ეკლესიის მშენებლობაში? მოეხმარებით და ვიმოზობლებ და ვიმოგუბრებ კიდევ. რა პრობლემა აქვს? მე მაგის არ მეშინია და რაღაცა საიდუმლო რო იყოს, არ წვიტყვი, ხო? კი ბატონო. და ამას ლაპარაკობს ჯერ ეს ამ სოფელს ხრო ეხება. ამ ორ სოფლის. ამ ორ სოფლის გარდა სხვა ხალხი კი ესალმება კიდე ამას ეთნიკურია თუ ეს არის თუ ის არის. კი ბატონო. მაგრამ აი თქვენ შეკითხვაზე კიდე მინდა ეს საიდან მოდის ეს დაპირისპირება? დაპირისპირება რელიგიური, რომ აი ეს მე ეს ვარ, შენ ეს ხარ და იქ რაღაც მართვადია ვიღაცისგან. დიახ. და მე ხელისუფლებას ვთხოვ ამ საქმეში, რომ და იმეც ვიტოვებ, რომ დიდი მხარდაჭერა იქნება, არ გახვიდეს ეს და და სასამართლო გამოვიდანს ალბათ, იმეც ვიტოვებ, რომ გამოვიდეს გადაწყვეტილება თქვენ საზარგებლო. ვიმოცოთ რა, რა მოხდა? მღმერთზე ვიდოთ, აი სადაც პატარაერი ვართ, ამ ხელა ტერიტორიები დაკარგულია. აი ეხლა თქვენ გონიათ, ეხლა ბოდიში მომიხდია, ან თუ შეიძლება ვიღაცა სხვას, რომ მე ბევრი რამ მткиვა და სოხუმში ბევრი
მეგობარი მყავდა, ნამყოფი ვარ კიდევაც და თუ გინდა ოსეთი და იქაც ვარ. ეს ყველა ქართულია. ეს ჩვენი ნაწილია, ეს ჩვენია, ეს ჩვენი გულის ტკივილია და ესენი ვიცი ჩვენ ეს. კი ბატონო, თქვენ როგორი იმედი გაქვთ სასამართლოსი და დაასრულოთ, იმიტომ რომ ჩვენი საერთოდ დრო იწურება, გაქვთ არა სასამართლოსი იმედი, რომ თქვენს მხარეს იქნება, თქვენ სასარგებლოდ გამოიტას გადაწყვეტილების. ჩვენ ახლა იმედი გვაქვს, რომ ეს მიღება ჩაბარების აქტი გვაქვს და ანუ მაგის იმედი გვაქვს, რომ მაგით გარდა ამისა, წლების განმავლობაში რომ შეგვიძლია ინიციან ამის შესახებ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ყველა მიცის, რომ წლების განმავლობაში ჩვენ სარგებლობთ და მიღება ჩაბარების აქტი გვაქვს და რა ვიცი, ახლა თუ კანონი არსებობს და ისი ხონი ჩვენი ისე მაინც. კი ბატონო. კარგი, თურმესი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. დავასრულა ჩვენი გადაცემა. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენოთ, დღეს ჩვენ ვსაუბრობდით ადიგენში სათიბებთან დაკავშირებულ დავაზე. სტუდიაში მოწვეული ყავდა ასევე საპატრიარქოს წარმომადგენლებიც, ზარცმის მონასტრის წინამძღვარი ნიკოლოზ გეწაძე, თუმცა მან იგი ვერ მოვიდა ჩვენ სტუდიაში და თქვა, რომ არ არის რეალურად მესხეთში. გაგამშვიდობებით ამით და მომავალ პარასკევს დაგიბრუნდებით სხვა თემით და სხვა სტუმრებით. ნახვამდის.